მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს ვითამაშებ Roblox და ჩემთან ერთად იმყოფება დათუნა. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Roblox და ეხლა ჩვენ ვითამაშებთ და გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ პარკური, ხო დათუ? ერთო. რა? რა ხდება? დათუნა ცოტა ხანი გავიდა, დაველოდოთ მეგობრებო. სანამ დათუნა დაბრუნდება, შეგახსენებთ, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. და ასევე კომენტარებში დამიწერეთ როგორ მოგწონთ ჩემი სკინი. მე სამწუხაროდ ჩემი 400 რობუქსი მქონდა, 400 რობუქსიანი სკინი მეგობრებო და შემთხვევით რაღაცას ვაკეთებდი და შემთხვევით რობუქსი რობლოქსი წამიშალა. ხო და დათუნა ახალი აკაუნთით გვეთამაშება, თორე ეგ რო არ მოსულო და გვეთამაშებოდა თავის რობუქსიანი დიდი აკაუნთით. სადა ხარ შენ? ახლა გადმოვფრინდი. აუ რა! მოდი. იმენა დავიტანჯე, რამდენჯერ უნდა გადმოვფრინდე? რა გინდა გადმოვფრინდე? რა ვის? ბიჭო, ვერ ხარ? რა ვერ ვარ ძმა? შენ რა მედალიე? რა დავლიე? რა ესე გადახდი ძმა და ეგაა. გუშინ დავლიე ღვინო. აუ, დააღლო ძმა. <laughs> გუშინდელი დათრობა მაქვს დღეს. აი მოდი რა. და I believe I can fly. ფრენა ვიცი ე. I believe I can fly. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ. აჰა, ვერ მივწვდები. აა, მივწვდი, ხო? ავიდეთ, ავიდეთ. გადავფრინდით. არა. გესმის? კი. რა ქვია, მე შენზე კარგი პარკურისტი ვარ. მაგალითად. მე 700 ჯერ ჩამოვარდი უკვე მე და შენ ერთხელ არ ჩამოვარდი ხარ და ახი უკვე სად არის? ხედავთ მეგობრებო? სად არის? აი აქ არის. ხედავთ? და მე ჯერ სად ვარ? თავიდან ვიტყვი. მეგობრებო? სანამ ჩვენ პარკურობთ და სანამ დათუნა იქ ჰაკერობს და სანამ მე აქ ვიტანჯები, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ან ხო ვარ? მე ვიძახი დათუნა ჰაკერობს და ეს ამ დროს ჩამოვარდი. რატო არ ახტამ? ჩავარდი მე, ჩავარდი, ჩავარდი უფსხრულში. მე ვარ მილიონერი. შენ ფასად სკინი და დამწერეთ კომენტარებში უეჭველი. ხუთი გაქვს მინიმუმ. დათუნას ის ძალიან კაი აკაუნტი ჰქონდა მეგობრებო. და მე ვიცი რაც დაეხმარება დაბრუნებაში. გამოიწერეთ, დალაიქეთ და დათუნა დაიბრუნებს თავის აკაუნთს. აი, ეხლა თუ აი სასაცილო არ გეგონ რომ აი თქვენ რო გქონდეთ აი ერთი 400 რობუქსი და რო წაგეშალოთ, რა ქვია? არა. მეგობრებო, თუ გინდათ აი რამდენიც გინდათ დამცინეთ პარკურზე. აქედან ხო ჩამოვარდი და აქ პირდაპირ გავძვერი. ნახე მეგობრებო, სად ვარ უბრალოდ. სად ხარ? სად ხარ? ვერ ხედავ. ვერ ხედავ. აი აი ხედავ, ხედავ. ნახე სად გაფრინდა ეს უკვე. აუ და მე ჯერ სად ვარ? მე ხეზე და აი ვერც კი დაინახავთ მეგობრებო სად არის. აი ხედავთ, აი მე ვხედავ. აი გადაფრინდა იქ. და ჩამოვარდი? ხო რა. აუ. მე ამ მეგობრებს იმას ვეუბნები, ჰაკერია ცოტა ეს ამ დროს. ბიჭო, აუ რა რა არ მიჭერა. რა მელოდები? მაგაში გეთანხმები დათო. შენ ისეთი ტელეფონი გაქვს, ყოველ მესამე წამს თუ არ გიჯედავდეს. აი ამ თამაშს დაბრკოლებები აქვს. აი არ ვიცი რა. აი მოდი რა სხვა თამაში. რა პარკური რა ხო? ხო, არ მიყვარს პარკური, ხო იცი? აა, მე ვიცი, პარკურ but you are parkour master გინდა იმ დღეს რო თამაშობდით. მეორე სამყაროზე რო ვიყავით გადასულები. კი. დავაი. გუშინ ვთამაშობდით. გუშინ არა. წინას. მეგობრებო, თქვენ მანამდე დალაიქეთ და გამოიწერეთ. აი ნახე, აი მაინც გამიცრუეს დათონა იმედები. ხო ვთქვით, რომ ზაფხულამდე თუ ალთო 200 გამომწერზე 10 სურვილს შეგისრულებთ ხო? აბა 191-ზე ვართ ახლა და აი ორ დღეში არის ზაფხული. სამი დღე დარჩა. ოთხი. ხო, ორ დღეში ბოლო დღე იქნება აპრილის. აპრილის რაღაცა მაისის. აპრილის. დაჯოინდი. ოპა. შენ მესი დაიწერე ძმა, მესი. ხო და შენ ხო მესი გეწერება და მე მარტინეზი. და რა გამოვა? არგენტინის მეკარე იქნება შეტევაში და არგენტინის ლეგენდა ფეხბურთელი იქნება იმაში, კარში. რომელი აირჩიე, არგენტინა თუ ეს რაღაც დებილი? რომელი აირჩიე? არ დამაცალე ძმა. არგენტინა თუ ეს რა არის, საფრანგეთი? არა, რა საფრანგეთი კაცო. მე დროშების ცნობა ვიცი იმის. აუ რა ის? აუ ხო მაგიტო ვამბობ. იმის რა ვთქვი მე? რომელი ძმა? ერთში გოლკიპერი თავისუფალია. ხო და მაქეთ. არგენტინაში. აუ. მარტო შენ გინდა დათუნა ასე ძალიან გოლკიპერი მგონი. ერთგან პლეიერიც თავისუფალია და გოლკიპერიც, მეორეგან მარტო გოლკიპერი. დალაიქეთ და გამოიწერეთ მეგობრებო არხი. დათუნა რომელი? ტერ შტეგენი როგორ იწერება? ტერ შტეგენი. Ter Stegen, რა ვიცი მე. T E T E R S T E G E N. როგორც გესმის ისე დაწერე. ტერ შტეგენი ჩემი კაი. ეს რა არის? Play or die. აუ, დავიჯოინდი მაგარი თამაში ვიცი. აუ, მე მინდა აი ინაკი პენია დავიწერო, ტერ შტეგენი მინდა დავიწერო, მოიზე შჩესნი მინდა დავიწერო, ტერ შტეგენი მინდა დავიწერო, მარტინეზი მინდა. მარტინეზი მე მაწერია. რატომ ამბობ? პირველი მე მოვიფიქრე ძმა, შენ რომ მესი გეწერა, იმიტომ დავიწერე მარტინეზი მე. რო ისა არგენტინის მეკარე შეტევაში ყოფილიყო და არგენტინის ლეგენდა იმაში. შეტევა, კი არა, შეტევაში ხო. დათუნა ორ წუთი დამელოდე. მეგობრებო, სანამ ლაზარე მოვა დაალაიქეთ ვიდეო. მგონი გავა. დაგიბრუნდით მეგობრებო? ერთ წუთს მამა. და ჩვენ გვყავს. დათუნი. დათუნა. ანუ ორივე აკაუნთი დაიკარგე რა. დათუნაც და ესეც ახლა. 400 რობუქსიანი. აი ხალხო, ეს არის დათუნას ძველი აკაუნთი. ეს ძველი მეორე. აი ეს არის ძველი მეორე. და ეს არის ახალი მეორე. სად არის? აი ეს არის ახალი მეორე. ეს იყო პირველი ძველი. და ეხლა ეს არის ახალი. ტერ შტეგენ ერთად იწერება? არა, დეფისით, ერთად აბა. დაიწერე? დაიწერე. არც. და თუ დაიწერე? კი. ხო და ძალიანაც კარგი, დამიჯოინდი და ანუ ისეთი თამაშია, ანუ გუნდებად ვართ რა დაყოფილი. პროსტა თუ გაგვიმართლა შეიძლება ერთ გუნდში ვიყოთ. ბედვარსი? რა ბედვარსი, კაცო, დამიჯოინდი. ანუ და ესე ერთი რაღაც ნაყინში არის კარტოფილი. და გამოდის და რაღაც თამაშებს გვათამაშებს რა და ბოლოს ცოტა როცა დავრჩებით, გუნდები აღარ იქნება და ყველა ადამიანი იქნება ყველა თავისთვის რა. და ბოლოში გამარჯვებული იღებს თასს. მოდი. Ter Stegen. მარტინეზი აზე არ უნდა იწერო, მარტინეზ. ვიცი, მარტინეზ მინდოდა, მაგრამ არ შემაყვანინა თამაშმა და მარტინეზ დავიწერე. სად ლიონელ მარტინეზი მინდოდა მე? ლიონელ მარტინეზი რა არის, ვერ ხარ? რა ლიონელ მარტინეზი რა არის? ლიონელ მარტინეზი დავჯერ რომ ერთხელაც არ გაგიგია სიცოცხლეში? როგორც ლიონელ მესი ისე. ეს რაღაც ახალი დაამატეს, ასეთი არ იყო. ოპა. საერთოდ შეცვალეს ეს თამაში. აი ეს იყო ნაყინში. ეხა წესებს ვინც გვიხსენს? ვაფშე შეიცვალა ძმა თამაში. რა გაცინებს რა ხდება ახლა ეხლა მithქვი? ანუ არ ვიცი რა წეს თამაშები უნდა ვითამაშოთ. ხო და რა უნდა ანუ რა ვიცი რა რანდომზე არის თამაშები. ბოლოს მახსოვს თამაში რო შევწყვიტე ამის ლურჯ და წითელ გუნდებად ვიყოფოდით რა. ხო და ეხლა საერთოდ შეცვალეს. აზრზე არ ვარ რა ხდება. ოკეი, ტელევიზია რას აცხადებს? აუ ეს პატარა რაღაცა იმას გავს რა ქვია. ერია ბრ პატაპიმის გავს და წრუპე ეხლა. პატარა რა პატარა და ამხელა კუნთიანი ვიღაცები უდგას გვერდით. იმიტომ ბუფეტის ლარიანი მწვანე უდავს. ჩემს უკან არის ისა ჰოთ-დოგი. აუ რა გადაქვს? ვაიმე დათუ ზუსტად გვერდში უძიხარ. რა ხდება? ანუ ამას ამ ბიჭს აქვს 30. კილ ძმა, კილ. ქილს დააჭირე. ოთხს უნდა ქილი და ექვსს უნდა გადარჩენა, ანუ გადარჩება. ბიჭო, მე რო არაფერი ვერ ავრჩიე, ვერ მოვასწარე. Selected player. You have 30 seconds to beg for your life. რან მომივა? არა. ეს თამაშიც ახალია, აი სრულიად შეცვლილია ეს თამაში, აი სხვა თამაში გეგონება. გადაარჩიეს, მაინც ცოდვაო. თამაში გაგრძელება უნდა ყველას. ზოგი კილი, ზოგი ისა, გადარჩენა. მე ვარ იმენა ტრილიონერი. იეს, მოვიგეს. არავინ არ გავარდა ამ რაუნდში, ანუ არავინ არ მოკვდა რა. რა ფოტოებია? მგონი თითგოლის მაგონებს ძალიან. ბიჭო, ჩემთან ტელევიზორის გვერდით წერია ნომერი ისა 7. 7. პროსტო 7. ასე ვწევარ ძმა ამ სისხლიან სიქლე ხო? თუ გადასაფარებელია ასე. მოკლედ, კიდე ახალი რაცხა გამოაცხადეს. აი, ამხელა კუჩანი ვიღაცები აქვს დაქირავებული და 2 მილიმეტრისაა თვითონ. ბიჭო, ხო. ეხლა ბუფეტის ჩვენ ბუფეტში რო ლარიანი წვა. ხო, ეგ უდევს ვაშლის. აუ მეზიზღება ეს თამაში. ნუ ეს თამაში არც იყო, რა მეზიზღება კაცო. Yes! ერთი დემეიჯი გავიკეთე მარტო შენ? შენ სად ხარ? ლეონელი ლეონელი აი, რომელია შენ? შენი არის მე-12. და გესტუმრო. შენი არის მე-12. მე-12. აუ, გამოაცხადე. ჩემთან ხედავ. You'll be playing the classic game of რა არ დაგიმთავრდა ეგ წვენი შენ ეს კიდე? რა losing side will have a very painful ეს რატო ლაპარაკობ? with lava. რანაირად იცის, იცის? აუ, ხო არ ღადაობ, თოკების გადაწევაა დაფაზე უწერია. კი არა, უხატია. რა? მე და ვიღაცა ვართ. აა, სხვადასხვა ადგილას ჩნდება ფულ. პულ, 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 ზ ლა ზ ლა ზ ბულკ, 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 ბულკი, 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 ბულკი. აუ, ბულკს რატო? ჩავაგდე ძმა, სადაცაა. მეგობრებო, მანამდე თქვენ გამოიწერეთ და დაალაიქეთ. არ გესმის ზო? კი? ანუ რო გიყურებს რა ხდება? არაფერს, პროსტა გვაყურებს. გადავაგდე ძმა, ერთხელ არ მიუწევივარ თავისთან. მგონი. ერთი ორი და აქ უბრალოდ გაუმჯობესება არ შემიძლია რა რა არის ეს? რას გავს აქაურება? კი, მესმის. უნდა გესტუმრო. მოდი ერთად ვუყურებთ. 1.99 ვარ ბიჭო შენ? აუ ტელევიზორის თავზე შენი ფეხები ჩანს. In this game, you'll be on რა არ დაგიმთავრდა ეს წვენი? Rocks will be falling on this platform and you'll need აუ ბუფეტის ლარიანი წვენია. may die. ანუ გაშემოლავა, რაღაცაზე ვდგევართ და ზევიდან ქვები ცვივა და უნდა ავიცილოთ. Nice. რა აი ასეთი ეკრანით მეზიზღება ყველა თამაში. აუ, არა. ე, ქვა. ჩამოვარდი. აქ მგონი არ დავარდება არასდროს. ეს დაჟე ყირაობს? ანუ ზევით იყურე და თუ რა? არა. ბოლო წამს. ნახე სად ვარ ბიჭო. ვაიმე, ეს რა არის, როგორ ვარ გაჭედილი? სად გადავრჩი იმენა წკიპზე მე დამინახე? მესტუმრე. გესტუმრები. ნომერ 12-ში ხარ შენ. შენ რა კუთხეში რატო ხარ დაგსაჯეს? აბა, აუ, მე და შენ გამოვა. For this game, everyone must copy the notes I play on the guitar. რა ხდება აქ? Or else you will ა, მივხვდი, მივხვდი. რასაც. ეს ჭინკა დაუკრავს, იგივე უნდა დავუკრათ ჩვენც. ჭინკა. დაუკარ. როგორი ეს? დუნ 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 დუნ. ანუ გაიმეორე იმის შემდეგ არის რა. როცა ვერ მახსოვდა. ხო, უკვე გავაკეთე. დუნ დუნ დუნ. გაკეთე? კი. ა მარტივია. მარტივებია. მერე ალბათ რა ვიცი რა, არ ვიცი, ჯოჯოხეთის იქნება. ოხ, კალამი და ფურცელი მქონდეს რა აქ. ჰო, გამოვიდა. არა, მოვკვდი. მეც. ერთი გადარჩა. ორი. რა? დაინახე. მარტო 23 ნომერი გადარჩა და ჩემი ის რატო არის ადგილზე? ჩემი გალია. არ გამოვიდა. გამოდათ. ანუ სხვა თამაში არა. აი, ვაფშე შეცვლილია. ხო, თამაშობთ? რავი, კი. გამო. კიდე ეს? კაი, იყოს. აუ, დავხტუნავთ თამაშებს. წესს ძმა ვიდეოებში ეს არის წესი, რომ ერთს რო ჩართავ, აღარ უნდა გადართო რა. ნუ უნდა ითამაშო ის და ჩვენ უკვე მეხუთე თამაში ჩავարտეთ. მარტინეზი ვარ, კარში ჩამაყენე. არა. პორტუგალია. ტერ შტეგენი ვარ ძმა. ზუსტად ახლა დამთავრდა. იმერსიონ. თურქეთი, თურქეთი. აბა რა. თურქეთი. თურქეთი, სპაგეტი. ტუალეტუ სპაგეტუ, სპაგეტუ ტუალეტინა. არგენტინის წარმატებული მეკარე არის შეტევაში. ერთ შევჭამ. მართლა შოკოლადის მიყვარს. იმიტომ გაგვიტანეს, გაგვიტანეს, ტანეს, ტანეს, ტანესო, გაგვიტანეს, გაგვიტანეს. ბიჯო, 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 ბიჯო. ჰა? რა? კი, ვთამაშობ. რატო არ თამაშობ? ვთამაშობ. სტამინა რა მალე იხარჯება ტელეფონში, რა არის ეს? დავიღალე. დავთამაშე. ე, თავით დარტყმა ჩემი. ა, თავით დარტყმული არ არის. რატო ითამაშე გაკითხარ? და სწორად გახარ? აა, ჩუ სტამინა რა მალე იხარჯება? ნუ ახლა საერთოდ არ მიხარჯება, მაგრამ აბა რა. მე თორე არ რთულია. დაარტყი და გეიტანე, გეიტანე. გაგეტანა ამდენი. მეგობრებო, თქვენ გამოიწერეთ და დალაიქეთ მანამდე. აი. ხარ? რა ვარ? რო ხარ, რაღაცა გეუბნები. ყრუს გეი ზა მეთამაშე. აუ, შუა დარტყმის დროს ამაც არის და არ წავითეც სასწაულს. სად შემოჯექი? ვის? სად ხარ? რამდენი წუთი გავიდა? რამდენი? სად ხარ ძმა? ვიდა. რა? აუ. არ ისმის. რამდენი წუთი გავიდა? ვიდეოს ვიღებ. 25, 26. დავაი, მაშინ ძალიან დიდი ხანი გამოვიდა. მეგობრებო, თქვენ გამოიწერეთ, დალაიქეთ, ჩვენ კი ამით გემშვიდობებით. ნახვამდის, რა ქნა ერთად დავდგეთ და დავემშვიდობოთ ერთად. შენ ხარ ჩემზე მაღალი, რატო? აი, წავედი ბაბა, წავედი. გემშვიდობებით მეგობრებო, ნახვამდის. კარგად. გამოიწერეთ და დალაიქეთ მეგობრებო თქვენ. ბაბა.